საღამო მშვიდობისა და ონლაინ 19:45 წუთზე დიახ, ვიწყებთ ჩვენ მორიგ გათამაშებას მეგობრებო, სანამ დავიწყეთ გათამაშებას გეტყვით რომ დღეს ჰოლივუდის ერთ-ერთ საუკეთესო ვარსკვლავს მე ვიტყოდი დაიან კიტონს 80 წელი შეუსრულდებოდა, მსახიობი რომელიც შარშან გარდაიცვალა, უამრავი კინოროლი, 120 კინო ნამუშევარი, მხატვრული ფილმები, დოკუმენტური ფილმები, სერიალები, 12 კინოფილმში მას ნამღერიც კი აქვს, საუნდტრეკი, რეჟისორი, პროდიუსერი, ოსკარი 40-მდე კინოჯილდო და ჰოლივუდში ის არა მარტო მსახიობად, როგორც ერთ-ერთ ყველაზე კეთილშობილ ადამიანად ითვლებოდა და რა თქმა უნდა ქველმოქმედებასაც ეწეოდა. მოკლედ დღეს დაიან კიტონის დაბადების დღეა და ამ ფაქტთან დაკავშირებით მეგობრებო, ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2633 ტირაჟია და დღეს დღევანდელ დღესთან ამ წამთან მიმართებაში თქვენი ჯეკპოტი 211000 ლარზე მეტია და მეორე კატეგორიაზე სულ რამოდენიმე წამში მოგახსენებთ. 3 2 1 დიახ მეგობრებო, ჩვენ დავიწყოთ მეორე კატეგორია, შაბათს გათამაშდა 26862 ლარი მოიგო ერთ-ერთმა თქვენთაგანმა, რომელიც ზუსტად შაბათს 2631 ტირაჟში გათამაშდა. აი ახლა კი უკვე ჯეკპოტის დრო არის, 26860 ლარი, 862 ლარი გათამაშდა, ხოლო ახლა კი ჯეკპოტი და ოქროს ბურთს ვთხოვთ, რომ ყველა ტირაჟში ამოხტეს, მიდი ივაშკაცე ოქროს ბურთო. პირველი ბურთი უკვე გვაქვს დღევანდელი ტირაჟი და იგი არის 20-იანი. 20-იანით დავიწყეთ 2633 ტირაჟი. მეორე ბურთიც უკვე ჩამოგვიგორდა და 17 გვაქვს. 20-ის მერე 17, ჩამოვედით ცოტა ქვემოთ ბოშო. ახლა ვნახავთ ისევ ავალძევი თუ კიდე ქვემოთ ჩამოვალთ მესამე ბურთით. არა, აშკარად კიდევ ქვემოთ ჩამოვედით და რვიანი არის მესამე ბურთი ჯერჯერობით ოქროს ბურთი არ ჩანს, არა კი ჩანს რომ იბრძვის, მაგრამ უნდა მოიგო, უნდა გაიმარჯვო ოქროს ბურთო, რომ ჩამოგვიხტე და ჩამოგვიგორდე და ამ შენი ჩამოგორებით გაგვახარო ჩვენ და რაც მთავარია პირველ რიგში ლოტოს მოყვარულნი. 32 ნომერი არის შემდეგი, 32-იც არის დღევანდელ ტირაჟში და აბა ვნახოთ რა იქნება ბოლოსკენ. დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვარ და 21-ით არის ბოლო ბურთი. დავიწყეთ 20-იანით, დავამთავრეთ 21-იანით. მოკლედ 2633 ტირაჟი, საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ შუაში კიდე რაღაც ბურთები არის, დიახ, საინტერესო. წავიდა 20, 17, 8, 32 და 21. აი ასეთი კომბინაცია, ვნახოთ, დაველოდოთ შედეგებს მეგობრებო და მანამდე ლოტო.გ არ დაგვავიწყდეს 2026 წელსაც ძალიან ბევრ საინტერესო გართობას გვპირდება, ონლაინ ბილეთების შეძენაც არ დაგვავიწყდეს იქვე ლოტო.გ-ზე და გვახსოვდეს ხვალ სამშაბათია, ორმაგი ლოტოს საღამოა და 650,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი 6.42-ში, რომელიც ხვალ გელოდებათ მორიგი ტირაჟი რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში. ჩვენთან 715 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე 171 ლარი. ასეთი ამბავი იყო დღეს. აბა ვნახოთ ხვალ რა იქნება, ყველას მოგება.